და ის ძველი პურები კიდე ნახშონასთან დავდებ. სიწუთია მეგობრებო 6-ის, არ მკითხოთ ამდენი ხანი რას ვაკეთებდი და რატო არ წავიდ მაღაზიაში, მეძინა. ეხლა დერე წავედით. დღეს არა ვარ ხასიათზე. ხვალ უფრო ბევრ ვიდეოებს ვკვირდებით. ასე აგერა თეკლა, ლუკა, თეკლამ ის გაიყვანა გარეთ და მოკლედ წავედით. ეს ძველი პურები ნაგუსოვნასთან ახალს ვიყიდით. იფრის პურს აღარ ვჭამ როგორც იცით და იმას ვიყიდით ტყუპს. და ეს ნაგავი კიდე მე სიყვახარ და მალე ლუკამ დამაბარა ორეო. ორეო მიყიდეო და ისაო, რძეო. ხო და ვიყიდე, მაგრამ ჯერაც აქ შევიდეთ. ავერსში შევიდეთ. იმიტომ რომ იქით უნდა გევიდე, მაინც საცხობია იქ პურის და მაინც იქით მიწევს ხასვლა და ეს მაგრამ ავერსში შევიდეთ. ავერსში ვიყიდე მაგ ზიაიასინოს. თან იქნება დააკლდეს ცოტა რა, ბარათიც ხომ მაქვს და ავერსის ბარათი მაქვს და მერე პური და მერე მაღაზია და ვსე. დედა ნეტა დღეს ამხელა ადგილი რო თავისუფალია. ჩემი გოჭი აგერა. არა, ძალიან დასული, გუში ხო გავლეც როიწვინა. ჯერ ნაგავი, აი დედა ხელი და ეგ. всё, წავედით ახლა ავერსში. ამაში რა დევს? თქვენია ხელის მოგიდებ. წავედით. всё. მოვედი ავერსში. ორი ნაბიჯის გვერდზე ეგრე ჩანს. მოვედი. აი მე დედა რამდენი ხალხია, მაგრამ უნდა დელელო საითებს მაგენი არც ვიცი. ამ გოგოს ვთხოვ. ცალკე გოგო დგას და ამას ვთხოვ. გამარჯობათ, ეს რუჯის მისაღები ის უნდა, ზიაიას თუ გაქვთ. აუ, თქვენ არა არც ვიცი. სხვა რამე ესეთი? მაგი არ მინდა. აუ, ეგ არ ვიცოდი, რა იზი. ანუ PSP არ ამცდა. მოვალ PSP, მასადე პურს ვიყიდე. მე არ ვიცოდი, რა საიდან გავიგე? სად აგერ პური. ბოშოს გულს არ შეჭამენ, მაგრამ არ ჭამენ, მაგენ. აი, გიმნიოთ გამიყურე, ეს მინდა. ტყუპი პური მინდა ერთი. რა მოკლე? მამუკა გვიშიტება დღეს. იქიდან არ გვაძლევს დახლება. იქიდან იღებს, მერიდება თქმა, იქიდან მომეცი თქმა, ეგ სხვანი. მადლობა. კი, და ესეც კაია. შეპრუწულია ესეც. რაფაელოში ვარ, რაც ხას ვიყიდი კიდე. და წავედით PSP-ში და მერე იმაში. მაგნიტში. ო, სასისიანი მერიდა. გო კივე ვჭამ ამით, ძლივ ვჭამ მიტანჯები. მას სოსისიანს ვიყიდი. აგერ ეს სოსისიანი. ემი აქ. და აქედან მივიდეთ მერე. ეს всё. გამოვედი. ეს ლობიანი ვიყიდე საბოლოო ჯამში 2-3 ფენოვანი. და ორი სოსისიანი. ვერ გაგზრობი ნეტა, გაგზრობი. რატო უნდა იყოს სუსტი? გედე ყველა დირგაში. წავედით ახლა PSP-ში და მერე მაგნიტში. ვიო. ისე ჩქარა დავდივარ, გეგონება ვიღაცა მომზდებს უკნიდან. რა დავდივარ, იცი? რა ხარ, როგორ ასეთი სიარული მაგ ფეხით დავდივარ ასე და მანქანით მით დავდივარ მანქანით მე. ასე მიდივარ, გეფიცებ ასე დავდივარ, გეგონება უკან მომზდებენ. მოუახლოვდი ჩემს PSP-ს მეგობრებო, იმედია ექნებათ. ტოპიკრემი რაც მინდოდა, ტოპიკრემი რა ვარ. დებიწვი. ლარიანები მოუცია იქანა საცხობში, სამი ცალი ლარიანი მაქვს. ლარიანებს ვაგროვებ მანქანის გასარიცხ ფულს. მოვედი. ღმერთო, ბევრი ხალხი არ იყოს ახლა აქანე. ვინც ხამ გიშემას რო აგერ. ცარიელზე. ამათი დავატივენ. ზიაია სად იქნება? მაგენ აქტივს მგონი. შარშან რო ვიყიდე, ეგეთი მინდა. აი აქაა რაღაც, მაგრამ მე არ ვიცი რა ვიკითხავ. გამარჯობათ, ისა ზიაიას ის მინდა მზისგან დამცავ. ხო, რა ვიცადოს. შარშან მქონდა ის შოკოლადის ფერი იყო. კაი იყო, მეწონა იქ. წელს ვიყიდე, რაც ხარ დამწვა. აი სპრეისავით იყო. სპრეი იყო, ხო? მაგრამ ცოტა გრძელი იყო, მე მგონი. ეს არა არის და. ხო, ანუ ცოტა გრძელი იყო. მე გეცა ისე, ქონდა იმას, აუზებზე. მაცელი გავაკარგოს. პრობას ეგ არა ხო? აუ იქნება იყოს რა. კაი. ვაიმე. ისინი რა ია? ზიაია ისე გვაწვალებს, მაგრამ მაინც ვიყიდე. იმედი ექნება თუ არა და ხვალ ვიყიდე. იქით მიწევს გასვლა. აქედან სასახელო ეს მაგრამ მეზარება ხმარისცემ. იმედია იქნება. თავი არის და გელი არის. ორივე ერთად მე რო წავისვა დაბანის შემდეგ გელია? ხო, დამად ეს არის მზისგან დამცავი და ისა დამამშვიდებელი გელი. ხო და ანუ რუჯისთვის მინდა იდეაში უფრო რო იყოს რუჯისთვის და. ა რუჯის ხო, რუჯის მინდა, ხო. აი კაი მას სხვა არ მინდა რა. ასეთი იყო, სპრეი იყო, ეს რა არ ვაფშე. ზეთი, არა, ეს თმის ზეთიო. ამნაირი იყო, სპრეითი მიყო. კაი, მადლობა. ბოდიში არა შეგაცხე. კაი. კაი, ხვალე ვიყიდ საცხა პსპ, ავერსში, პსპ. ნახე? ბერო მინდება რაც ხა. всё, მიცი ხა მაგნიტი მევილიო და წევეთ სახლში. ხო, ის ცოტა კიტრი მინდა რომ ვიყიდო და ის სტაფილო. ჩემ თუთი ყუშს კი არა და ჩემ ზღვის გოჭს. უნდა ვიყიდო. გოჭის გოჭისთვის ორი კიტრი და ორი სტაფილო უნდა ვიყიდო. ვედი. წავედით სახლში. სულ ეგ იყო ჩემი გასეირნება. სამწუხაროდ ისე ვიყიდე რაც მინდოდა ყველაზე მეტად. მაგრამ არა, უშავს PSP-ების მეტი რა არის, რომელიღაცაში რა ვარ იქნება. ის ძველი მზისგან ის რაღაცა რო ვიყიდე. გადავაგდე იქ. რო დამწვა წინა ზღვას. მაშინ რა ნაგავი იყოს იქ. ეს კარებთან მელოდებოდი? უნდა გამომართვა? გააღვიძე კარი. ვერ სამოვეთ. მე მედი ვირებო. საბა. ჩემი ტელეფონი არ ტენება? ეს დანგრეული ტელეფონი დავტენო მჭირდება. 16%-ია. კაროჩე მოვედი. მოვედი მეგობრებო, ნახოთ ახლა. რა ვიყიდე? მეგობრებო და პაჟარი წამოვიდა ის მცხელა, ანუ ძალიან სიცხეა. და ნახოთ ახლა რა ვიყიდე? საცხობში ვიყიდე პური, ტყუპი ერთი ცალი და ასევე მერე საცხობში ეიკეტე. მეორე საცხობში ეს გამხმარი გაბლიკინებული რატო ახლა მოვკიდე ხელი. საცხობში მეორეში რაფაელოში ვიყიდე ორი ცალი ლობიანი გაფშერილი, მაგრამ ახალია. მეტყობა. პროსტაცია და ორი ცალი სოსისიანი მეგობრებო. ეს სოსისიანი ასე დატანჯული რატოა? ვინ დატანჯა ეგ ნეტა? უტანებია სოსისიანი. აი მაგი, მე და მე შევედი, როგორც ვიკითხა რა, როგორც ვიცი და აფთიაქ შევედი და არ იყო ის რაც მინდოდა და მე შევედი მაგნიტში მას ზღვის გოჭს წამოუღე სტაფილო და კიტრი, სამი ცალი კიტრი და ოთხი ცალი სტაფილო. სტაფილო იყო 94-ის, კიტრი იყო 91 თეთრი. ეს მე თეკლა გულეცხე და მასქიანი მიეცი. თქვენც მაქს და თქვენ შეჭარით მართლაც კი არა. ლუკამ დამაბარა ორეო და კაკრას ეს დიდი ორეო იყო აქციაში 6 ცალი დევსო შირმითო 600 შეკრა და ორეო უყიდე ლუკას და ანგელსაც ყველას ეყოფათ და ასევე ლუკამ დამაბარა რძე. და უყიდე რძე, თეკლა ამას ჭამს და უყიდე ეგი. ასევე მეგობრებო ვიყიდე ეს ლობო და მაიონეზებს ესეთი ფასები ქონდა ოქრო მეგონა. ამას მივეცი სხვა 5 ლარი. ეს იმიტომ ვიყიდე რომ ძეხვი მაქვს მაცივარში და მე საღამოს რომ მომშივდება და ვიცი რომ მომშივდება შევწვავ იმას და ამ მაიონეზზე შევჭამ მე და იმედია ესენი შეჭამენ. და ვიყიდე ეგი და შევდო იქანა ეს წუწყალი დამითო სულად ხარ ძალიან ცხელა გარეთ. და კიდე რა ვიყიდე და სიგარეტი ვიყიდე. მელეოდა. და დოპინგი ვიყიდე კიდე. და მეტი არ მიყიდე რა ვიცი, ამდენმა ცოტა დასწავას შევეკითხო რა ვიყიდე თქო რაც გინდაო და ამიტომ არაფერი არ მიყიდია ისეთი რა და ლუკამ რაც მითხრა კი ვიყიდე ეგერ ზე და ის ორეო უნდა და ალბობ შინით და ისე ჭამს. მოკლედ სულ ეგ იყო ჩემი საყვარლებო. არა, ახლა უნდა დავისვენო, უნდა გავტიტულო და იმიტომ დავიწვი ცხელა და დაგიბრუნდები დღის განმავლობაში. ტვიჩი ამეწვა. იტრა ოფლი ჩამივიდა და გამომწვა ნატკენი. ძალიან ვარ სახე დამცხამ ძალიან ცხელა თურმე გარეთ. ხო, წავედ მოკეთე გზადაგზა კიდე მოვალ. ესე იგი მეგობრებო, დავისვენე და რაღაცას ვაკეთებ და მინდა გითხრათ ესა რა ქვია, ანუ შარშანდელ იმას მზისგან დამცავს ვეძებ, თუ ვიპოვნე, აღარ ვიყიდი და ფულსაც დავზოგავდი და მაგას ვეძებ, გადმოვიღე ძველი ყუთები, სადაც ისეთ რაღაცებს ვინახავ ხოლმე, რაც ჯერჯერობით არ მჭირდება ხოლმე, ხო და გადმოვიღე ყუთი, ვიპოვნე ეს ყელსაბამი, მეგობრებო, ორი ერთშია, ეს ერთი ყელსაბამი, ეს მთლიანად ორივე. და გამახსენდა რომ ეს ყელსაბამი შარშან ვიყიდე ზღვაზე ბათუმში. თეკლა, ცოტა გეიწე, მერე იქ სინათლეზე მიფარავ, დაღამდა ისედაც. რაღაცეები მინდა მეგობრებო განახოთ. გამოდი. თეკლა ზაზუნებს აჭმევს. რაღაცეები მინდა განახოთ მეგობრებო, ვიფარავ ამას კლდევა მოსული ვიყო. აგერ არის ერთი ყუთი, რასაც რაღაცეები მაქვს და მეორე არის ზემოთ იქა და იგიც უნდა ჩამოვიყო, იმიტომ ამაში არ არის ისთვის გადავცე. სათვალეების εν რაოდენობა მაქვს. ლუკას ეგერე ის სათვალე მივეცი, ისაც მაგისია, მაგი. ჰაუ, ეგი მაგი არ ქალისი პარფიუმერია, რუმიანას მიაქვს. ვიპოვნე ეს სათვალე. ეს სათვალე მაჩუქა მეგობრებო, შარშან. კიდე მიგა აქ. მაგ გოჭის არის? ხო. შევყარი ხომ შეჭამა იგი? ისაც შემჭამია, მაგრამ აღარ არის იმაში და ვერ გადავწე მგონი მიგა. ისა რა ქვია, ანუ ეს სათვალე ეს ორი სათვალე და კიდე ერთი სათვალე იყო, ის გადავტეხე ზაკაზად და ასევე ეს სათვალე მაჩუქა ერთმა გოგომ, რომელთანაც ვიყავი შარშან ბინაში ვისვენებდი ბათუმში. იმ გოგოს სათვალები 4 იყო ჯამში, 3 ცალი არის, მე ერთი გავტეხე და გადავაგდე. იმიტომ გავტეხე და გადავაგდე მეგობრებო, რომ იმ დღეს ეს სათვალეები ერთ-ერთი რო გავიკეთე და ჩავედი სოფელში ბორიასთან, იმ ღამეს ცემეს ბორია. და ეს სათვალეები მე მეკეთა. ის სათვალე მეკეთა უფრო სწორად. კიდე რამდენჯერ გამოხვალ თეკლა. ხო და ამიტომ ის სათვალე აღარ მიყვარდა ეს სათვალე და გაბზანდი. გავტეხე. გადავაგდე. ეს სამი მაქვს. და ასე მივაგენი ამას. სანთებელა, რომელიც არ მუშაობს. და ეს სანთებელა არის მეგობრებო, ბორიასი. დამახსენდა რომ ვიპოვე ახლა და ნიუე მომეშალა. გული მეტკინა. ბორია სანთებელა არის. ბორია ცხვია წევდა ხოლმე სიგარეტს და მე ვეუბნებოდი მომეთქი, მომეცი, მომიკიდე სიგარეტი, რო ვეუბნებოდი ხოლმე, გამომყოლია ეს, გამომყვა და აღარ მუშაობს. და არის ბორიას სანთებელა მეგობრებო. ამისას რა თქმა უნდა არ გადავაგდებ. ასევე აქ εν რაოდენობით სათვალეები მქონია, აღარც კი მახსოვდა. ეს რომელიც მაჩუქეს ძალიან ადრე. ეს იმ პერიოდში მაჩუქეს, ჯერ ჩემი დასაწვავი თხრიდან არ ვიყავი და არ მქონდა თავი დაღწეული. აი ეს ცარიელია. ასევე ეს უკვე თემუსია, მეგობრებო. ასევე ესეც თემუსია. ეს მაჩუქეს ამასთან ერთად, ამ ლურჯთან ერთად. და ერთი 15 ცალი სათვალე იქითა მაქვს, რომლებსაც ვიკეთებ ხოლმე. სათვალე და თან მყავს, ადრე ვაფშე კომპლექსი მქონდა სათვალეების ცხვირის გამო, იმიტომ რომ შეხედე ეს სათვალე ბოვშის არის, აბა. ბოვშის სათვალე ეს თემიდან გამოვწერე, ადრე მახსოვს. ცხვირის გამო მაქვს კომპლექსი, მქონდა უფრო ახლა უკვე შეიძლება კიდე არა, ესეც თემუსია. იგემახსოვრებათ. აი ამის გამო ეს უარი გამოგდებული კომპლექსი მქონდა და ეხა არა. ასევე ეგენი თემუსია. ასევე მივაგენი ბაბუა ჩემის დროინდელ ტონალურს, ვისივა და აქ გასული, მაგრამ ვერ ვიმეტებ გადასაგდებად, რა ის დროს გამომადგო ფეხებზე მკიდია. ასევე რუმიანა, ასევე მეგობრებო ფასტაკლებები რო იყო, PSP-ში შავი პარასკევი რო იყო. ამას მივაგენი, 4 ცალი რო ვიყიდე, ეს გამწმენდია სახის ქაფია რა, მაგ ეს მოსასურვებელი. ის 3 ცალი, ეს ერთი ის გოხსნელია და დანარჩენი 2 ცალი უკვე ვიხმარე გადავაგდე და მესამე იქ მაქვს ტუალეტში და იმას ვიყენებ ხოლმე. ეს თმის ზეთი არის. რა წერია ამას? თმის სპრეი, ხვეული თმის სპრეია. ესეც მახსოვს, ეს არის დუხი მეგობრებო. ადრე მახსოვს სადგურზე გამაჩერა ერთმა გოგომ, მიცნო, გამაჩერა, ჩამეხუტა და მითხრა რომ ანუ საზღვარგარეთიდან იყო ჩამოსული, არ მახსოვს ეხლა რა მითხრა, საიდან იყო ჩამოსული და მაჩუქა დუხი, აი ეს დუხი. იმ გოგომ სადგურზე. მითხრა რომ ის ანუ რო იყიდება გრამებით რო იყიდება დუხები საზღვარგარეთო მაქვსო ნახეთიო და ჩანთიდან ამოიღო და მაჩუქა. ნუ ჩემი სტილის სუნი არა აქვს, რომ ზაფხის სუნი აქვს. არ ვიცი რა აუ თვალები ამწვა, თუ კი არა ცხვირი ამწვა. ზაფხის სუნი აქვს ძალიან. ჩემი სტილის არ არის, მაგრამ ანუ უფრო კაცის დუხს გავს რა. და მაჩუქა და ამას ვინახავ. მოკითხვა. რა თუ იცანი, მე მახსოვს მაგალითად და შენც თუ იცანი ეს დუხი, შენზე მაქვს საუბარი. ხო, კიდე რა ვიპოვნე აქ? ეს ზიაიას ის ვერ ვიპოვნე და რუჯის, მაგრამ სამაგიეროდ ვიპოვნე, ეს მიშა არის ზიაიას გავს. მიშა ამაში ქალო, ცეცხლის ფასები ვეცი ადრე. ნახევარზე მეტი არ გამომიყენები, აგედ არის ალბათ ვადა აქ გასული მკიდია ვინახავ, რატომ უნდა გადავაგდო, თაშეფთვა მომწონს ამისი. აქ რაღაცა ეს არის, აქ რუმიანა არის მეგობრებო, ესენი მაჩუქეს. თუ ამოხვალ დღეს, რატო ჩატენი ასე? აი. აქვე მივაგენი სანთებელას, რომელიც ეს არ ვიცი, მუშაობს. აქვე აისორებში ნაყიდ კოლოფს მივაგენი, აკნეს კრემს ამას ვიყენები აქვე. ასევე ტამპონები, რომლებსაც ვერ ხმარობ და აგერ ჩამიყრია, ქვეყანა არის. შაშან რო წავედი ზღვაზე, კრიტიკული სამუშაო დღეები რო გქონდა, ტამპონებით ვიყავი. ეს რა იყო, ქალო, ამას რა ვერ ხმარობთ, ქალო. ჯერ ძლივ შევიდენე. და მე რო გასწრიდა, ასე მეგონა, ასე გამიხსნებოდა ახლა პატარა ლაურა. მაგრამ მაინც ეგ დო საქანა იყოს. ამის რატო არა, 2015 ფასი მოვეცი ამაში. ეს მე მგონი განახე და ამაში მეტი არაფერი არ არის, ეს ბლესკის საუკუნის ვაზელინია, მაჩუქეს და შევინახე. ასევე ეს არ ვიცი რა არის, პომადა ყოფილა. ეს მე ვიყიდე. და რატომ მიგდი აქ არ ვიცი, ძალიან ლამაზი ფერი ყოფილა. მიზარება ჩალეჩი. და კიდე აქ მეტი არაფერი არის. ასევე მეგობრებო შიმერები ეს მაჩუქეს, აქ შემინახია. შიმერია წანის ჭყვიალებიანი, ვაფშე არ მიხმარია ეს შარშან მაჩუქეს მახსოვს. ერთმა კარგმა გოგომ ჩამომიტანა, ანუ ქუთაისში ჩამოვიდა და თან მომცა. ამასთან ერთად თვალისშრილებია, რომელსაც ვიყენებ და იქით ამ აქ მუშა მდგომარეობაში არის ის თვალისშრილები. ეგი, ასევე ესა თვალები და ესა თვალები მეგობრებო ამოვიღე. ეს გამომადგება. ეს მინდა რომ იყოს ზემოთ, შავი არა ყავისფერია და ჩაბნელებული არა ვარ შიგნით. ასევე ეს რაღაცა ამგეს რო ტეხავს, ლოყებს, მაგრამ გაფრჭებულია, ვარდება ეს, აი, მაგრამ მაინც მენანება და ავარდებ. თეგლა შენი სათვალე ეს თემუდან არა, თემუდან არა. ეს სათვალეები გვაჩუქეს. ეს სათვალეები იმ გოგომ გამომიგზავნა, მახსოვს, ანუ მეიბლენის პომადები და ძალიან ბევრი რაღაცები გამომიგზავნა ერთმა გოგომ საზღვარგარეთიდან და ერთ-ერთი იყო სათვალე იქ თეკლასი. და ის ბიჭების სათვალეები, ესენი, ეხა რო გითხარით, თემუდან კი არა, ახლა გამახსენდა რომ ესენიც იმ გოგოს გამოგზავნილი, ახლა დამავიწყდა. მეიბლენის პომადები გამომიგზავნა, მაშინ ესენი ბიჭის არის. ეს იყო ეს ერთი ყუთი, არაფრის, ასევე სავარცხალი, ეს მევუყიდე თურქულში. ახ ამგის უკან ჩავალაგებ, იმიტომ რომ არ ვხმარობ. და ის მეორე ყუთი ჩამევიღებ და იმედი მაქვს იმაში მაინც იქნება ის მზისგან დამცავი, იმიტომ რომ მახსოვს, რომ მზისგან დამცავი კი არა, რუჯის მისაღები. მახსოვს, რომ შარშან მეორე ვიყიდე და იმ მეორედან დამცა. და სად წევიღე არ ვიცი. აქ დაჟე კები ვიპოვე დენიკინის დროინდელი და ჭამე ნამგემა და იმედი არ კუჭარე ეხლებათ. ასე სამკაულები ვიპოვნე, ამაში ვიპოვე ეს შავი იგიც, ეს შაშა ბათუმში ვიყიდე. ეს თემუდან გამოწერილი ისენია მეგობრებო საყურეები. ორი ცალია. ამას თავის ყერსაბამის მოყვა მაშინ, მაგრამ ყერსაბამი მაქვს, იქით ამ აქვს რაღაცა, აი. ასევე ესეც თემუდან არის მეგობრებო. აი ესეთი ორი ცალია რა თქმა უნდა, ეგეც აგერ მეორე არის. ასევე აუ ამგეს, აუ რა ლამაზია პროსტო. ეს სულ არ მახსოვს, აუ ერთმანეთია გადასკუჩილი, ნახე რა ლამაზია მეგობრებო. ესეც თემუდან არის ორივე. ამას რა გახსნის, ხო? თემუდან არის ესენი, რო ვიცი რომ მალე ჟანგდება სამწუხაროდ, ეს შარშან გამოვიწერე, დენიკინის დროინდელია. აუ ეს რა ეს თემუდან არ არის, მე მგონი, ეს ღმერთო აღარც კი მახსოვს, იმდენი ადამიანი რამეს ვჩუქნი და რო უკვე სათვალავი მაქვს არეული მეგობრებო, ეს სავარაუდოდ თემუსი არ არის და აქ ასე რატომ მაქვს ჩადებული, ალბათ იმიტომ რომ ვინახავ აქ. ვინახავ და ასე ვინახავ რაღაცეებს, ტანსაცმელს, სამკაულებს და მერე მავიწყდება რომ აქვს და მერე რაღაცას რო ვიძებ და რო ვპოვილობ, მახსენდება რა. აი მაგათაც ძველ ვიდეოებს რო ვუყურებ, ძველი რაღაც ტანსაცმელები რომ მაცვია, მერე ვუყურებ და აუ ეს რა კაი მაიკა მაცვია, სადამ მაქვს ნეტა ეს მაიკა თქო ვიძახი. აუ ვერ ხსნი ამას თეკლას იქნება გამიხსნას, მეგობრებო, ეს ძალიან ლამაზ რაღაცაა. ეს თემუდან არ გამომიწერია, ეს სავარაუდოდ მაჩუქეს. აუ ულამაზესია. უბრალოდ ძალიან დახვეულია და ამას ფრჩხილები მაქვს დიდი ვერ გავხსნი და იქნება თეკლამ გახსნას, მეგობრებო, ყელსაბამია. მითინ გახსნას. აქ არის კიდე რაღაცა აგერ, მაგრამ ამას აშკარად ფერი აქვს გადასული. ეს შავი ის კიდე ულამაზესია ყელზე, თუ გავხსენი ახლა განახებ. მაგრამ ეს რა არის? ერთი წუთით. ეს საყურეებია, რომელიც დაჟანგულა. ესეც თემუსია, მეგობრებო. აი ესეთი ყელსაბამია. ეს ამის ანბოქსინგები ყველაფერი გქონდა. 1880 წელს ჩვენ აი ესეთი ყელსაბამია. და ამასაც ამოვიღებ ზემოთ. ამასაც გავიკეთებ ხოლმე. რა ვიცი, ესე ვიძახი და მე მავიწყდება რომ ეს არის საყურეები, რომლებიც სამწუხაროდ ეხლა უნდა გადავაგდო, ძალიან სამწუხაროდ. იმიტომ რომ ეს თემუსია და ნახე, ფერი გადასულია მეგობრებო. სამწუხაროდ, ამიტომ ეს წავიდა აგერ ნაგავია იქიდან გადავაგდე. ასევე აქ არის ესეთი საყურეები, ესეც თემუდან გამოვწერე თუ სწორად მახსოვს, ორი ცალი. და ასეთი ბეჭედია კიდე აქ. ეს თემუდან არ გამოვწერე. ამით თავაბრუნებ ხა უკან, დავდებ იქით ჩემ ბიჟუტერიასთან, იმიტომ რომ ესენი მომეწონა და აღარ შევინახავ. ხო, ხო, აი ეს 3 მინუტი, იგი და შევინახავ. საბ არ გამგჭო, მაგით თეკლას უნდა გავახსნე, ან ვიკაის გავახსნევი მე. ამას ახლა ავიკენ ზემოთ, სადაც იგონით მეგობრებო, ეგერე იქანა. და ჩამოვიღებ მეორე ყუთს. აგერ იყავით თქვენ ასე და მოვალ ეხლავე უნდა ავიდი აქ. რაკურსუნები შეიძლება გამომიჩნდეს, მაგრამ არა უშავს ვისა გამოჩენა. ასე გავიხსნევი აქ. და ეს მეორე ჩამოვიღებ და იმედია აქ მაინც მექნება ის მზისგან დამცავი, მაგრამ რაც ხა არა მგონია. ამ ყუთში უფრო ბევრი რაღაცა არის, ღმერთ თუ ეს რამძიმია. და ვნახოთ აქ რა გვაქვს მეგობრებო. არა დედა არა. ჩამოვა. აბა. აბა აქ ვნახოთ იმდენი რაღაცა არის. ვნახოთ აბა რა დევს აქ. არ მახსენდება რომ ამაში ჩავდები ის ფსისგან დამცავი, მაგრამ ნუ მაინც ვნახოთ რა ვიცი, ცხრა მონახევრიაო. ეს კიდე მქონია. მაგრამ ეს არ ეს რამ გამომაწერია პროსტა ამდენი დებილი რა ვარ, თმიზეთი მეორე, წეხა რო განახე იმნაირი, ოღონდ ეს ვაფშე გაუხსნელია. ესეთი ქუსლიანი დუხი ეს მაჩუქეს. ადრე. ხო და ჩემი სტილის სუნი არა აქვს მეგობრებო, ამიტომ რა თქმა უნდა ვინახავ და არ ვაკეთებ და არაფერი. აუ ეს ლიზამ მაჩუქა, მე მგონი აღარ მახსოვს. გასარეცხია. აბადოკი. ხო ეს არ ვიცი რა არის, შიმერივით არა, წყალი არის, ანუ ვიქტორია სეკრეტი აწერი ეს ვარდის წყალი, ანუ არ ვიცი რის ეს მაჩუქეს ესეც სპრეი არის. ხო სპრეია. აგერ აქვს სპრეი შეხედე. ფუ რა მძაფრი სუნია აქ. სპირტივით არის, არ ვიცი რა არის, მაგრამ ვინახავ. ეს არ მახსოვს, ეს რა არის, მოიცა. აუ ეს არ მახსოვს, რა არის ეს? აუ ეს აღარ მახსოვს რა არის. ეს შიმერი კიდე რამდენი შიმერები მაქვს ნახე. ამასაც ამოვიღებთ ეხლა. რაიმე მიშას ერთი ცალი გაუხსნელი ისა მაქვს. ბიბი კრემი, ეს მეორე შიმერი, ესეც ნაჩუქარია მეგობრებო. მესამე შიმერს აქ ვხედავ აგერ. მოკლედ ყველაფერი არის აქ მზისგან დამცავი, ანუ რუჯის მისაღები იმის გარდა, მაგრამ მე მგონი ბავშვის ის ვიპოვნე. ბავშვების მზისგან დამცავი ვიპოვე, შარშან ხო ვიყიდე, ბავშვების ცალკე ჩემთვის ცალკე ბავშვებს ხო ვიყიდე. ესეც მეგობრებო, შიმერი მე მგონი გაფუშტა. ჩავშრალია? არ ვიცი, მაგრამ ამასაც ამოვიღებ, რაღაცა კრემისებრია, შიმერი მეგონი რაღაცნაირია. ჭველები ან საპონიც ვიპოვნე დაჟე. და ამას ასე ვითავდებ. ასევე ძველი დუხები, ეს მაჩუქეს. ჩემი გემოვნება არ არის. ესეც დუხი. ეს დუხები მახსოვს ვინც გამომიგზავნა. პროსტა სახელი არ მაქვს, თუ ვიცი ვინც გამომიგზავნა. წამწამების საპრეხიც გავჩითე. ზემოთ დავდებ, გაიცი რა დროს გამოვიყენო. კიდევ ერთი დუხი. ამას რაღაცა მანდარინის სუნი აქვს, ესე იგი ზემოთ. ასევე ეს დუხი, ვაიმე ეს დუხები რა ეგ უნდა მიყვარხარ ეკა. ეკას გამოგზავნილია ეს დუხები. ჩემი ეკა. ეკა მოკითხა თუ მიყურებ ეს დუხები ეკასია. სადაც ვერ გასცემ გამომიგზავნა. აქ აცეტონი გეიჩითა. მანიკური გეიჩითა და ამას ფეხსაცავი სოფახლა, დაჟე სატენიც გავჩითე, უნდა მიყოლიყო. ჩემი კაი. ეს აბა სატენები გავჩითი აგერ. კაკრას. უი, ეს სატენები მახსოვს. ეს სატენები იყო ზემოთ, თავის თავით, Samsung-ის თავია თუ არა, Huawei-ის თავი. ეს სატენები მახსოვს, ანუ ფეხსაცმელები რომ მქონდა, თეთრი, რო ანათებდა, რო იტენებოდა, იმ ფეხსაცმელის სატენია. წაიღეთ იქნება ტელეფონი დაგიტენოთ. სათვალეები, აი ესეთი. და ვიპოვნე მეგობრებო ბავშვების მზისგან დამცავი. შარშან, ზიაიას დამცავი ჩემთვის რო ვიყიდე სპრეი, პლუს ზემოდან ბავშვებს ვუყიდე ეს. და ეს გვაქვს, მაგრამ ახლა ეს ვადაში იქნება ბავშვთა მზისგან დამცავი მაღალფუნქციონალური დაცვა ბავშვების 6 წლის წყალგამძლეო, აიო, 6 ბავშვების 6 წლიდან წყალგამძლეო, ხო, გამოყენების წესი დაიტანეს. ხო, ეს მახსოვს, ეს და ზია ერთად ვიყიდე. ანუ ეს აქ ჩამიდვია და ის ღმერთმა უწყის სათზე ვიღე. ამას რა თქმა უნდა ამოვიღებ, ბავშვებს მაინც წაუსმევ. იმედია, რავი, 1 წლის უკანდელია და რა უნდა მოგვივიდეს ახლა ვერ ვხვდები. ასევე აქ მეგობრებო, ეს კიდე ეს არის. ეს არის შიმერი. ეს შიმერი, მეგობრებო, ეს ყოფილა შიმერი. სპრეის შიმერი. შიმერი და იქით გადავდოთ. აქ ვიპოვნე ეს კბილის პასტა. ეს არ ვიცი რა არის. ეს მე ვიყიდე, მისაწევით ხო გემიგო რა არის? ბაბი ალო ვერა გელი შეიცავს კანის დამატენიანებელ და დამამშვიდებელ ინგრედიენტებს. ალოე ვერას გელი იდეალურია გაღიზიანებული კანისთვის მზის აბაზანების, გაპარსვის, ეპილაციის და მედიცინური რაღაცებისო შეიცავსო. მაგრამ რისია? აქვს კანის რეგენერირებული თვისება, გამოყენების შემდეგ არ ტოვებს კანზე წებოვნებას, შეგრძნებას მწარმოებელი კომპანიაო რაღაცა. ანუ რისია ეს მახსოვს რომ მე ვიყიდე, მაგრამ რისია იქ ამას ფუ რა არის ეს? ნაჭერი მინდა. ნაჭერი მინდა. სადაა ნაჭერი? წვიმა დაიწყო, ერთო რა ფერ მეიღრუბლა. აქ ნაჭერი რო იყო დასაწვავი, სადაა? საბეკი? ეს არ ვიცი რა დასაბანი გელია, მე მგონი. ეს მე ვიყიდე მახსოვს. აი ამას ტუალეტში შევდებ, ამანოში გამევიყენებ. დედა აქანა რამდენი რაღაცებია კიდე ქალო. სატენები კიდე აგერ. ყავისფერი ეს მანიკური, ვაიმე იასამისფერი მანიკური. ეს არ ვიცი რა ფერი მანიკურია. სპონჟიც. ფუს ძალიან ძურად არის, ოღონდ ჩამწერილია და ეს რატო ვიყიდე ღმერთმა იცის არის. ეს ჩემს სასწოდავ თმებს რომ ვაწამებდი და ვიღებავდი სულ. დაჟე ტილის სამარცხალიც მაქვს, და ისევ ტილით უკავთ, აბა გევიგოთ. და ვაფშე უხმარი მიშას ბიბი კრემი. მიშას ბიბი კრემი რო ვიყიდე და იმდენად მომეწონა, მერე ფასდაკლება იყო. ემას გონი 2 წლის უკანდელა მაქვს, უნდა მოსაბ არ გადავ. შაშანგია, შარშანწი. ვიყიდე და ის მიშას ბიბი კრემი ახლაც მაქვს, ანუ ისეთი ულევია. და ის რო ვიყიდე შარშანწი 65 ლარი მივეცი ამაში, ამნაირი მაქვს მეორე. ძველია ძალიან. და იმას 65 ლარი რომ მივეცი, ხო, მერე იყო ფასდაკლებები მეორე დღეებში 31 ლარი ღირდა. და ის რომ მომეწონა ისე ვიყიდე მეორე და ეს არის ვაფშე გაუხსნელი მეგობრებო, ანუ და სავარაუდოდ ვადაში იქნება. აი, ვაფშე უხმარი დედის შობილა მიშა. და ამას აღარ ჩავდებ, იმას დაგავშალავ რაღაც, ამას ჩავდებ ჩემ მაკიაჟში. ვაფშე უხმარ არც კი გამიხსნია, როგორც ვიყიდე დავდები და 2 წელი არც გამიხსნია. აქ კიდე მანიკურები არის, ახლა აღარ ამოვიღებ. თემიდან გამოწერილი ბიგები, რომელიც ნაგავია, არ მომეწონა, დამჭრა, დამჩეხა. ეს არ ვიცი რა ჩემი შაშაკოლაა. ფუ, ლირენი აწერია, ლირენეს ჩავაიმავსქედი მე. ამ ლირენამ დამწვა დაგარების მიღება რომ რა ეგ ტოპიკრე მიანედა. ქართულად არ აწერია არაფერი. ნავი რაღაც რა ვიცი მე იდეალი არ ვიცი რაღაც აწერ ამას გავრეცხავ, მაგრამ ლირენეს რა ვაღაწევისო მაგ დასაწვავს. ასე უფერულია მეგობრებო შიგნით. სავარაუდოდ ტოპიკრემია, მაგრამ არ ვენდობი, ლირენი არ მინდა. და აქ არის მარტო მანიკურები და ესეთი შიმერია კიდე აქა მეგობრებო, ქართულად აწერია სახისა და ტანის ბზინვარე ზეთი და ამას ამოვიღებ. ეს ამაქვს საუკუნეა, ჩემი მხრიდან არ ვიყავი წამოსული რომ მქონდა. ყველაფერს მოვაგენი იმ ზისგან დამცავის გარდა. მომიწია ყიდვა მაინც. სხვა დანარჩენი ახლა მანიკურებია, ეს რაღაცა დამატენიანებელი. ნახევარი ვიხმარე, ნახევარი აგერ არის. ჩავაბრუნოთ უკან და სულ ეგ იყო მეგობრებო. შეიძლება ჩემი მისგან დამცავი ვერ ვიპოვნე, მაგრამ ეგეთ ბოშებს ვუყოვნე. და ჩემი კარგიც. აი მაგ ყველაფრის ნახება მინდოდა. დანარჩენი ეგენი აქანა რაც ამევიღე ყველაფერი მჭირდება. დავდებ იქა შიმერები და რაღაცებია. ამას საბანოში წევა. ემ ხელსაყრელზე ვიზახოთ თუ გამიხსნით. ნემსით. ეს ამას საბანოში წევიღებ, ეს მე მგონი ტანის გელი იქნება, არა ვიცი. ამ გელს იქით წავიღებ და ვაპრაცულები ხო რა სამწუხაროდ იმას ვერ მივაგენ. მაგრამ არა უშავს ვიყიდი, ხვალე რა იღირება ეხლა ამასაც ამევიღებ ზემოთ, რაც მინდა იქ ჩავდებ ამას ისევე უკან. ამის გამოკენებელი ხა მე არა ვარ და ერთ ტექნოლოგიისება იქნება გამეიგონოს, გარიცხავს და. მოგეცულად იყო რა. შევდებ ახლა უკან და ეგაა, ვერ ვიპოვნე. სამწუხაროდ ვერ ვიპოვნე. ი ბოშის ხვერწე ვისვა, მაგრამ არ მინდა ბოშის იგი ბოში უფრო მეტად, ანუ უფრო მეტი დამცავია მზისგან შიგნით დევს. ხო და ეგ არ მინდა რა. ვიყიდი, ხვალ ვიპოვე, უეჭველი ბოშსაც ხარ, იმდენი პსპ-ებია, სადმე რა ვარ იქნება. და სად მიდიხართ, ერთი ვიპოვნე კიდე. ახლა ისინი რო ავდები ზემოთ, მეთქი ეს რა არის თქო და განახებთ ბარი მამასაც. ეს არის თემუდან გამოვწერე შაშან, ან შაშანწი. ესეთი ფუნჯების ჩასადებია მეგობრებო. და აქ რა მიგებს განახო. დიდუ, ესე რაღაც ვარ და გაშავებული ფუნჯები ამის გავრეცხავ. გაფუჭებული არა, ლახასუნია, აი ფუნჯები, ნახმარი ჩემს ფუნჯები. იმის გავრეცხავ. და აქ არის კიდე რაღაცეები და უნდა განახოთ. სულ აღარ მახსოვდა. ბაზა. მაკიაჟის ბაზა მაქვს. თავის თავსახურით ეს ვიყიდე. ასევე მეორე ბაზა მაქვს. ხო ბაზა არის? ხო, მეორე ბაზა მაქვს. ეს მგონი სუფთა ვიყიდე, ეს მეორე. ასევე აქ კონსილერი მაქვს. მეორე კონსილერი მაქვს. ეს დენიკინის დროინდელია მაჩუქეს, მაშხაშუდან არ ვიყავ წამს მახსოვს. ესე ორი ცალი კონსილერი მაქვს, არის კიდე შიგნით. ეს მე მგონი ტატუებია, ხო, თემუდან გამოვწერე, კი ბატონო, ესა ტატუ კი არა, იგი წარბის არის, აი ესე. ამას ახლა თან გადავაგდებ. ასეთი ტატუა. მე წარბებზე ასე მიიხატო. ეს ბაზა არის თუ ეს რა არის, ანუ ბაზასნაირია რაც ხარა. ანუ არ ვიცი ეს სუფთა სახლში ვიყიდე მე მგონი, ანუ გოგოებო ვინც არ ყვევით, გიგეცოდინებათ, არ ვიცი ზუსტად რა ქვია. და ასევე აქ არის მეგობრებო, რაც ვიპოვნე აგერ ახლა, ამჟამად არის მოიასამნისფრო იგი ჩრდილი და დარჩა ეს. მეცინება ჩემთან. აა, ქლიბი სად ყოფილა? მაიკოს ქლიბი, რომელიც მაჩუქა. შაშან და ამ ჩხილს გევიქცე და რამდენი ხანი ვიძებდი ამ გასაკვირვ ქლიბს. ზოგი ჭირი მარგებელიოს ყველაფერი ვიპოვნე. იმის გარდა. იმის გარდა მთელს გარდა. ქლიბი, იგი რა თქმა უნდა, ზემოთ. აქ არის მეგობრებო ასევე რა, ეს რა არის? კბილის პასტა ვიდეთ რა? კბილის არა, ხელის კრემი. ნაგავში. ფანქარი რაც ხა. ტუჩის. ასევე კიდე ტუჩის ფანქარი. ესეთი რაღაცა ეს უარგისია, არ აქვს ფერი გადავაგდო? გაჩუქო? ნაგავში. ეს რაც ხა ვიყიდე იმ დღეს ტუჩის გამადიდებელია ვითომ, რო გეწვის ტუჩები. ნდე? მამაიტა. დავაზუსტო. ო, ეგაა, მწარია. აწვა. შრად გინდა? ვაი, ჩემი ცუდი, არც ისვა ტუჩზე. ასევე, ვაიმე ეს რა კაი, დედა რა კაი ფანქარი მიდევს აქ არა ვისია ეგ? მესაუდას ფანქარი. მოიცა? რა მკვეთრია, ღმერთმანი. აღარ დედა რა უფლიანი ვარ. მომაწმენდიეთ იგი სახე. იგერდებს. რა? რა? იგერდებს. რიცა. უფლი გამდის? რა კიდე? მოიცა? ამას სხვა მოვხდივართ. აი ფანქარი არა. ესე იგი ფანქარი. და ეს მქონდა აქანა. ეგი ამოდის ზემოთ ანგენთან ერთად, ეგენ ყველაფერი უნდა ამოვალაგო. ეს რა არის? რაცხა ფუნჯი, თემუსი ეს ფუნჯი ვიცანი. აგი რა არის? ეი, ესამისფერი ფანქარი. აი, მაგრამ ძალიან უნდა დააწვეს, უდე ეტყვის, ნახე. იასამისფერი. არ გაწვის? ვაიმე, ტუჩებზე წეისვა ჩემმა შვილმა პომადა. აი, ეგენი იგან ამოვიხე მაგენი, ეს რა ფერია? ესეთ მუქი ის არის რაღაცა ფანქარი, ამასაც ამოვიღებ. და აქ მაქვს კიდევ სულ ფანქრებია, მეგობრებო, ესენი. აუ, რა ლამაზი ფერის ფანქრები მქონია. ეს არ ვიცი. აუ, რა ხე ლამაზი ფერია. მოიცა? აი. ესეც იყოს. კიდე აგერა მაქვს ეს რომელი ფირმაა? ესენსის რაღაცა ყავისფერი ფანქარია, ვერ გავთვალი აშკარად. და დაღეჭილია, ეს ფერია. ასევე ეს დიდი ფანქარი, ესეც კაია, აგერ ეს ფერია. მწვანე ფანქარი გავჩიტე, ჩემი დედაია. ეს აღარც მახსოვდა. Oh my god. ეს ალბათ თვალის იქნება რა. თვალისა აშკარად. აი, მწვანე. ასე. შეიძლება დაგაინტერესოთ რა ფირმა არის მეგობრებო, არ ვიცი, ადა აწერია. თავსახურს საძებით, აგერა. რაღაცა ადა აწერია მეგობრებო, არ ვიცი. ნომერი და რაღაცა არ წაშლილი აქვს ყველაფერი, აი ესეთია, ე. კიდე დარჩა ფანქარი. ეგი, ეს ფერი, ესამისფერი. და რა ვიცი, ესეც კი, ვაიმე, ამას რამხელაზეა გამოგდებული კუტუ, აუ. აბა ესეც ვნახოთ. ამას ვარდება. აი ესეთია მეგობრებო ეს. მოკლედ კაი ფერები ახ განათება რო არ ჩანს, აი ესეთ ფერებია მეგობრებო. აი ამის მოშორება გინდა ახლა? მოკლედ ამ ფანქრებს და ამ ყველაფერს ამოვიღებ ზემოთ. და დანარჩენებს აი ეს მსხვილი ფანქრები არ მინდა. ამ მსხვილებს ჩავდებ უკან, ეს ვერ დავამოღამე, დანარჩენებს წევიღებ ჩემს და ეს არ მინდა კიდე ეს ფუნჯი. და ამგენს და ამ ამგენს ფანქრებს, რამდენი ფანქარი მქონდა? ამ ფანქრებს იმ ძირითად კოსმეტიკას ჩავდებ, რასაც ვიყენებ ხოლმე. აი. და ეს თვალის ჩრდილებს და ესე. მოკლედ, აი, სულ მაგის თქმა მინდა. როგორც გითხარ, ყველაფერი ვიპოვნე იმის გარდა, რაც მართლა მინდოდა. მაგრამ, ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძალიან კაი თუშის ფანქრები გავჩიტე მეგობრებო, ვანახა პირს ხელებს და აი, დავისვენებ, აბა რა ვქნა, სხვა რა უნდა ვქნა. რა პიჭამს? სტაფილეს გარეცხილია მეგობრებო, შავი კი ჩანს, მაგრამ გარეცხილია. თეკლამ გოურეცხო. შენ რატო კელას აფიყვარებია? უი, დედა, მთლიანად შეიგვაყვის, პირადად ნახე ამის კბილები. რა ყვარებია, მე კიტრი ჩავაგრე. კიტრი შენ გარეცხა და ჩემ. აუ, რა დევასა. მაგრამ ყველაზე ეს კაცი. ხო, ჭამს. ეს წყალსაც სვამს ნელ-ნელა. აუ, ეს რო ჩამოვარდნილა. ასე. მეგობრებო, იმხელა დრო გავიდა, აღარ გადამიღია არაფერი. ლაივი მխება ჩართული ბოლო კადრიდან. ახლა გავთიშე, ძალიან დიდი მადლობა ყველას, კაი კომენტარებისთვის, ლაიქებისთვის, საჩუქრებისთვის და ჩარიცხობისთვის. კარგი დღე იყო. უზომო მადლობა ყველას. ახალი გათიშული მაქვს ლაივი, ისე გიჟებდებ შიო და საბა მიდი რა. და მე ითამაშე. ხო იცი რაც, მიდი. საბა უნდა დაალაგოს საწოლო. მიდი რა, უცებ, სანამ დევიბან. ხო, მე არ ვიძახი, ხო, ხوار სადმე. ხო, კაი, მაშინ კინაღამ წამომცდა ეხა, მაგას ხوار მე ვიდეოში ვიდებ, ხوار რაღაცა მივდივარ. და არ ვლაპარაკობ მაგაზე, მეგობრებო, თვალი არ მეცეს. ამიტომ არ ვამბობ, მაგას უკვე მოგყოლით ხვალიდან ვიდეოში, სად მივდივარ. თუ დღეისათვის კიდე სულ ეგ იყო. კაი დღე იყო, სახლი დასალაგებელია, ლავი რო გათიშებ ჭამი მშიო და ძალიან. სალამ არ ჭამა, კალბასი შევჭი და კალბასი პური და ის ჭამი, მაიონეზი. რას და ლოგინს ალაგებს, მაგ კარგათა დაალაგოს. საბა ხა ლოგინს დაალაგებს, დაწუდები ზინო. ლუკას ძინას და რა ვიცი, იმედი მაქვს ამაღამ აღარ გეიღვიძებს. და თქვენს ნადრევაც უნდა დეიზინოთ, დღეს ადრეაც უნდა დეიზინოთ, უკვე ხვალ ადრე უნდა ავდგეთ, მეგობრებო. რა თქმა უნდა, მაგას უკვე ხანდე ვიდეოებში მოგიყვებით. ეგ არის ბატონი ლუკა. აგერ თეკლა, ეგერ საბა, აგერ მე. ეს კამერას ლუკას ვეწევდი. ხო და საბა ხა საწოლს გადაალაგებს, კარგად ეხერხება მაგას გადასწორება. მე კი დავიბან, დაგებრუნდებით და დაგავსწორებთ უკვე ხვალამდე. გადაასწორეს მეგობრებო ლოგინს. თეკლა შენც იყავი, ხო? ხო, მაგრამ მაგაც. ასე გადაასწორეს საბამ საწოლი, ლუკას ისევ ძინავს, თეკლა დაემშვიდობა მეგობრებო, სხვა. დროები ჩემოგერთებით ხვალიდან. სახლი დანგრეულია, მაგრამ რა ვქნა, მეგობრებო, ხმა, სხვაგვარი თავი არ მაქვს. მეზარება. საბა დაემშვიდობა მეგობრებო, სხვა რა. დროები ჩემოგერთებით ხვალიდან. ბანე მეგობრებო, მეც თავი არ დამიბანია. მხოლოდ ტანზე გადავილე წყალი და პირი დავიბანე. ამ პრესიკს დავიმუშავებ ხა და დავიზინებ და დაგიბრუნდებით მეგობრებო ხვალიდან. მადლობა ყველას ყურადღებისთვის. მშვიდობიანი ღამე და ბედნიერ შაბათკვირა გაგიძინებთ ღმერთმა ყველა კარგ ადამიანს და დაგიბრუნდებით მეგობრებო ხვალიდან. დღეისათვის სულ ეგ იყო, ხვალ უფრო ბევრს გადავიხსენებ. წავიდეთ.